იქნება თუ არა ამის დამთავრების შემდეგ საწობი ან ვაკეში მანდ და ან პეკიზე საბუთაო. მოგახსენებთ, ესე იგი, ჩვენ როგორი გადავინახეთ შემდეგ უკვე ნახავთ შემდეგ მომენტს, რამდენი შენაკადი აქვს იმ ზარფეცს, რომელსაც ვაშენებთ. ისა ბიჭებო მათ ისა დავაიხედე რა панжера гавади хоп мине ути кани мокле бите амине сен кани сам иди сам иди айване хали масарди кетება ზედა ძალიან მაგარი მინდა ვთქვა რომ გათუ არის მართლა სული და გული ამის ნინიძე და გუშინ და ამ გუბის ხემძღვალი თბილისის სიგნაღის ბათუმის ქუთაისის არ ვიცი ერთი კაცი რამდენს უნდა იყოს თან იმასთან ერთად როცა ქალაქის ვიცე-პრემიერიც არის გუშინ ქონდა პატივი რომ დავაჯილდოვოთ ის წყინვალების ორდენით ასე რომ აქედან ის ცნობილი იქნება უკვე როგორც დავით წყინვალი თბილისის და სხვა ქალაქების აღშენებელი დავით აღმაშენებლის გამზირი არის ძველი თბილისის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ამავე დროს ისიც კარგად იცით, რომ ამ ნაწილში არასდროს საბჭოთა პერიოდშიც არც მერე მნიშვნელოვანი საფუძვლიანი რესტავრაცია არ გაკეთებულა. მე მგონი უფრო იუმორში იყო ნათქვამი. მთავარია რომ შეფასება ჩვენი შვილების და მომავალი თაობის იყოს, რომ რაღაც ჩვენი მოღვაწეობის დროს კარგი გაგვეკეთებინა.